რა ურჩიეს ექსპერტებმა ბიძინა ივანიშვილს ეკონომიკური ზრდის შენელების შესაჩერებლად. ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში ემზარ ჯგერინაია, რომელიც პრემიერთან შეხვედრას ესწრებოდა ტევესამთან, აცხადებს, რომ მთავრობა ეკონომიკური ზრდის შენელების საკითხზე მუშაობს. მისივე განცხადებით, ადრე დაგეგმილი 6%-იანი ზრდა არასწორად იყო დაანგარიშებული. რეალურად ქვეყანაში 4%-იანი ეკონომიკური ზრდაა შესაძლებელი. ჯგერინაიას თქმით, ქვეყნის ეკონომიკის უმთავრესი პრობლემა უმუშევრობაა და მის დასაძლევად მთავრობამ მუშაობა უნდა გააქტიუროს. ის რომ დღეს ჩვენ საკმაოდ სერიოზული ნამიჯები გადავდგეთ სოციალურ სფეროში, ჯანდაცვის სფეროში გარკვეულწილად, იქ ხელფასების გაზრდაში, ეს არ ნიშნავს, რომ მთლიანად მოსახლეობაში განწყობილება და კატეგორიული სიტუაცია არის გაუმჯობესებული. უფრო მეც გეტყვით, რომ უმუშევრობის მაღალი დონე ფაქტიურადაც არის 8%-ზე მეტი. სხვადასხვა განგარიშები ოფიციალურად 15%-ია, ექსპერტული გათვლებით 8%-ზე მეტია. თბილისში 25%-ზე მეტი, ახალგაზრდობაში 50%-ამდე წიადის. ანუ საკმაოდ ეკლექტიკური მაჩვენებლებია და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობაში ცხოვრების დონე არის საკმაოდ დაბალი. პრემიერთან შეხვედრის კიდევ ერთი მონაწილე სოსოცის კარიშვილის განცხადებით კი ქვეყანაში პოლიტიკური კუთხით არსებული ვითარება გავლენას ახდენს ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და სწორედ ეს მომენტი უნდა მოიხსნას.